მოგესალმებით. ჩვენ ვართ უკვე ლაივში, ლეკუნა მაია, გამარჯობა. დაველოდოთ რამდენიმე წამი, სანამ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი შემოგვერთდება და მერე დავიწყოთ საუბარი ძალიან საინტერესო თემაზე და თემასაც წარვადგენ. მოგესალმებით, ნაია. მოდით დავიწყოთ. ჩვენ ვაგრძელებთ ტრადიციას და დღეს ვსაუბრობთ პროფესიულ განათლებაზე, უფრო კონკრეტულად კი ინკლუზიურ პროფესიულ განათლებაზე, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, წლის ამ მონაკვეთში ეს თემა განსაკუთრებით აქტუალურია და სწორედ ამ მიზნით მშობლის სკივზე უკვე აგერ თუ არ ვცდები მესამედ ჩვენ ვახდენთ პროფესიული განათლებით დაინტერესებული შეზღუდული შესაძლებლობის და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირთა და მათი მშობლების ინფორმირებას. მესამე წელია. მესამე წელია, ხო, მადლობა მაია და რაც მთავარია, ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ მოწვეული გვყავს პროფესიული უნარების სააგენტოს ინკლუზიური განათლების კოორდინატორი მაია წულაძე, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაზე უფრო სრულყოფილად და ამომწურავად გასცემს ჩვენ შეკითხვებს პასუხს და იმ შეკითხვებს, რომლებიც იმედი მაქვს, რომ შემოგვივა მშობლების ან პროფესიული განათლებით დაინტერესებული პირების მხრიდან. გამარჯობა მაია და ძალიან კარგია, რომ დღეს ვისაუბრებთ ამ საკითხებზე. გამარჯობა მაია, გამარჯობა ლეკუნა, მივესალმებით მშობლის სკივრის მაყურებელს, მსმენელს და დიდი მადლობა, რომ ყოველწლიურად უკვე მესამე წელია აღნიშნე მაია, ვუთმობ და უთმობთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას, დროს, თქვენს სივრცეს და იმედია წელსაც ბევრი დაინტერესებული პირი გამოუჩნდება ამ თემას და ჩვენგან მიღებული ინფორმაცია გამოადგებათ პროფესიული განათლების მისაღებად, ასე ვთქვათ, და გაირკვევიან თუ რა პროცედურები უნდა განახორციელონ იმისათვის, რომ გააგრძელონ სწავლა პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე. კი ბატონო, მაია, მოდი პირველ რიგში ვთქვათ, რატომ ვთქვათ დღეს, რატომ წელიწადის ამ მონაკვეთში, ხო, რატომ ვსაუბრობთ ეხლა ამ საკითხებზე, ხო, ალბათ ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რატომ არის დღეს ეს თემა აქტუალური? ხო, იმიტომ რომ დაიწყო უკვე რეგისტრაცია პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე. 2 მაისს დაიწყო და 22 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. პროფესიული განათლება, ეს პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები აბსოლუტურად ღიაა ყველა მსურველისთვის, დაინტერესებული პირისთვის, ვისაც აქვს სურვილი რომ მიიღოს პროფესიული განათლება და რასაკვირველია, მათ შორის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. უკვე აი მე-9 კლასის შემდეგ ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირდეს მისთვის საინტერესო სასურველ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე და დაეუფლოს სასურველ პროფესიას. ისე რომ დაწყებულია პროცესი 2 მაისიდან, დღეს აი 5 მაისია, თუმცა ჯერ კიდევ გვაქვს დრო, 22 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება ეს რეგისტრაცია და დავამატებ ბარემ აქვე, რომ საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანია წელს შეთავაზებული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების თვალსაზრისით მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორც თბილისის პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ასევე რეგიონებში, ისე რომ ნებისმიერ კუთხეში, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში მცხოვრებს აქვს შესაძლებლობა, რომ მოიძიოს მასთან თუნდაც გეოგრაფიულად ახლომდებარე პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება, თუმცა შესაძლებელია მისთვის საინტერესო პროგრამა მისგან თუნდაც გარკვეულ დისტანციაზე არსებულ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ისწავლებოდეს და რასაკვირველია ამის შესაძლებლობაც არის, რომ ნებისმიერ დაწესებულებაში დარეგისტრირდეს, სადაც გადაწყვიტავს, რომ შეძლებს განათლების მიღებას, პროფესიული განათლების მიღებას. კი ბატონო, ესე იგი 2 მაისიდან 22 აგვისტოს ჩათვლით. მოდი რამდენჯერმე გავიმეოროთ ხო ამ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის განმავლობაში ეს თარიღები. ჩვენ ამ ლაივის განმავლობაში ოდნავ მოგვიანებით დეტალურად ვისაუბრებთ ხო რა პროცედურები და ეტაპები უნდა გაიაროს პროფესიული განათლებით დაინტერესებულმა პირმა, მაგრამ მანამდე მოდი ხაზგასმით ვთქვათ, ვის შეუძლია ეხლა ასე ვთქვათ, დარეგისტრირდეს პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე, ხო? ანუ ავხსნათ, რომ შეიძლება იყვნენ სტუდენტები, რომლებიც ეხლა ასრულებენ მოსწავლეები, რომლებიც ეხლა ასრულებენ საბაზო განათლებას, ან საშუალო განათლებას, ან რამდენიმე წლის წინ არის აქვთ დასრულებული სკოლა. აი მოდი ამაზე ხაზგასმით რო გვითხრათ, ვის ეხება ეხლა ეს რეგისტრაცია და ეს შესაძლებლობა. ასაკში შეზღუდვა არ არის იმ გაგებით, რომ ასე ვთქვათ, ნებისმიერი ასაკის ადამიანს უკვე მთავარია 9 კლასის განათლება ქონდეს მიღებული და ფლობდეს 9 კლასის დასრულების დამადასტურებელ საბუთი გააჩნდეს, ხო, რომ მან უკვე დაასრულა 9 კლასი. ეს არის აუცილებელი პირობა. თუმცა ამის შემდგომ უკვე რა ასაკის იქნება, აქ უკვე არანაირი შეზღუდვა არ არის. არის უბრალოდ გარკვეული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები, რომელსაც წინაპირობად შეიძლება ქონდეს ასაკი. ხო, აი მაგალითად 18 წელი ან ზემოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ 9 კლასს დამთავრებული ადამიანი ხა 18 წელს ქვემოთაც არის, ხო? და აი ესეთი წინაპირობა გააჩნდეს რომელიღაცა კონკრეტულ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამას. მაგრამ ზედა ზღვარი, ასე ვთქვათ, როგორც წესი, პროფესიულ განათლებაში, ასე ვთქვათ, არ არის დაწესებული, ღია ნებისმიერი მსურველისთვის, ასე ვთქვათ, მაგრამ მაია, მინდა მაინც არ დავტოვოთ სივრცე შეკითხვისთვის. ის მაგალითად მოსწავლე, რომელიც ეხლა ასრულებს საბაზო საფეხურს, ანუ მე-9 კლასშია. შეუძლია მას მაგალითად ხვალ წავიდეს და უკვე გაიაროს რეგისტრაცია, იმიტომ რომ მას ჯერ არ აქვს საბაზო ატესტატი, მაგრამ სასწავლო წლის დასასრულს მას ექნება. უკვე პრინციპში ხო, სწავლის დასასრულს და ეს სწავლის დასრულება ესწრება 22 აგვისტომდე. ქონია შემთხვევები, როდესაც ჯერ არ ქონია სწავლის დასრულების დამადასტურებელი საბუთი აღებული, თუმცა განაცხადი წარუდგენია ამ საბუთის აღებაზე და შესაბამისად, აი ვთქვათ, იგივე ცნობა ქონია, ხო? ამ შემთხვევაში რასაკვირველია, უკვე შეუძლია თუ აქვს ინტერესი, რომ გააგრძელოს უკვე სწავლა პროფესიული განათლების საფეხურზე, პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე. რასაკვირველია, უკვე შეუძლია დაიწყოს მოძიება რა პროგრამებია, ვთქვათ, შეარჩიოს დაწესებულება, თუნდაც მიმართოს დაწესებულებას ნებისმიერს, რომელიც ვთქვათ, მასთან შეიძლება უფრო მოსახერხებელი და ხელმისაწვდომი იყოს, ხო, გეოგრაფიულად მისთვის, თუნდაც იმიტომ, რომ მეტი ინფორმაცია მოიძიოს, თუ რა შესაძლებლობები არსებობს, ხო, რა პროფესიულ პროგრამებზეა, ვთქვათ, გამოცხადებული რეგისტრაცია და მიღება აი წელს. ისე რომ არ დაკარგოს ეს დრო, იმიტომ რომ სკოლა მალე დასრულდება, ხო, და 22 აგვისტო არის ის პერიოდი, რომ ამ პერიოდამდე უკვე სასწავლო პროცესი დასრულებულია და შესაბამისად ატესტატის ამ 9 კლასის დამადასტურებელი ცნობის აღებაც, ასე ვთქვათ, შესაძლებელია. და ეს უკვე საბუთი უნდა წარადგინოს არა ეხლა, უბრალოდ უნდა დამონიშნოს, ასე ვთქვათ, რომელი კლასის განათლებას ფლობს რეგისტრაციის დროს, მაგრამ საბუთის წარდგენა ამ წუთას აუცილებლობას არ წარმოადგენს. მაგრამ ასევე ხა გასაგებია, რომ ჯერ სწავლა მიმდინარეობს სკოლის პარალელურად შეუძლია გამოიყენოს აი ეს თავისუფალი დრო, ვთქვათ, რაც ექნება სკოლისგან, მეტი ინფორმაციის მოსაძიებლად, საკუთარ პროფესიულ ინტერესებში გასარკვევად, რაშიც დაეხმარება პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლები და აქვე დავამატებ, რომ თბილისში მაგალითად თითქმის ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს მიერ დაფუძნებულ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში ინკლუზიური განათლების სპეციალისტი არის ხელმისაწვდომი. და ასევე რეგიონებში ძალიან ბევრ დაწესებულებაში. თუმცა იქაც, სადაც არ არის ინკლუზიური განათლების სპეციალისტი, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რასაკვირველია, დახმარებას კოლეჯის სხვა წარმომადგენლები გაუწევენ, მათ შორის კარიერის დაგეგმვის სპეციალისტი. ისე რომ ნამდვილად ღირს დაწესებულებას მივმართოთ, მოვიძიოთ მეტი ინფორმაცია, რა შემოთავაზება არსებობს ხო წელს პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების სახით და გავერკვეთ საკუთარ ინტერესებში მეტად და უკვე მომზადებულები დავრეგისტრირდეთ. კი ბატონო, თუმცა აქ ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ მიუხედავად ვთქვათ საგანმანათლებლო საჭიროებისა, შეზღუდული შესაძლებლობისა, ფაქტიურად უწყვეტი განათლების პროცესში ჩართვის შესაძლებლობა აქვთ მოზარდებს, არა და ასე ვთქვათ, ასრულებენ რა ეხლა საბაზო ან საშუალო განათლებას, უკვე მათ აქვთ შესაძლებლობა დარეგისტრირდნენ პროფესიულ განათლებაზე და სწავლა გააგრძელონ განათლების შემდეგ საფეხურზე. კეთილი. მაია, აი მას მერე რაც ვთქვათ ადამიანი, აი ეხლა ჩვენი შეხვედრის შემდეგ ან მანამდეც უკვე ფიქრობს, რომ დარეგისტრირდეს ან გახდეს პროფესიული განათლების სტუდენტი, რა პროცედურები უნდა გაიაროს მან, ხო? აი მოდი ხა ძალიან დეტალურად მივყვეთ მთელ ამ პროცესს. ხო, ნუ რეგისტრაციის პროცესი რასაკვირველია, გარდა იმისა, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ხო, რომ საკუთარ ინტერესებში და შესაძლებლობებში რა შეთავაზება არსებობს წელს, ძალიან მნიშვნელოვანია გარკვევა, რომ მაქსიმალურად საკუთარი თავისთვის სასარგებლო არჩევანი გააკეთოს, ხო, ინფორმირებული და სწორი გადაწყვეტილება მიიღოს ადამიანმა, რაც ნამდვილად მას მომავალში და თუნდაც დასაქმების კუთხით დაეხმარება და რეგისტრაციის პროცედურას რაც შეეხება, ასეთი რეგისტრაცია შეუძლია გაიაროს და მერე ალბათ კარგი იქნება თუ მივაწოდებთ თქვენი გვერდის საშუალებით, ხო, პლატფორმის საშუალებით ინფორმაციას სარეგისტრაციო, აი ამ გვერდზე, სადაც შეუძლია ადამიანს დაინტერესებულ პირს რეგისტრაციის გავლა. ეს არის vet.mcg და შესაბამისად იქ არის დახვდება, ასე ვთქვათ, შესავსები ფორმა, სადაც უნდა დააფიქსიროს, ვთქვათ, თავისი არჩევანი, მაგრამ რაც მთავარია, რადგან ეხლა ჩვენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებზე ვსაუბრობთ, ხო, ძირითადად და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე და ამიტომ ისეთ ნიუანსებზე გავამახვილებ, ასე ვთქვათ, ყურადღებას, რაც მათთან არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ხო, რომ გათვალისწინება მოხდეს ამ რეგისტრაციის დროს. ეს არის იქ მათ ინფორმაციის შეტანისას, ან ფორმაში, რომელიც დახვდებათ, აუცილებელია მიაქციონ ყურადღება, არის ესეთი მოსანიშნი ველი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ანუ რეგისტრაცია პირველ რიგში ვთქვათ, რომ ელექტრონულად ხდება. ელექტრონულად ხდება, დიახ. აი გვერდი, რომელიც დავასახელე და რომელსაც იმედია თქვენც ხელმისაწვდომს გახდით, ხო, იმიტომ რომ შეიძლება ეხლა ვერ გამოყვეს მსმენელი და მაყურებელი და ვერ დაიმახსოვროს, მაგრამ კარგია თუ ამას ჩვენ ამ ბმულსაც გავუზიარებთ, საიდანაც შეუძლიათ რეგისტრაციის გავლა. რეგისტრაცია შეიძლება სახლიდან გაუსრულოთ ონლაინ, თუმცა თუ დარწმუნებულები არ არიან, რომ რაღაცას ვთქვათ, ან ტექნიკური პრობლემა აქვთ და ასე შემდეგ, რასაკვირველია, ასეთ შემთხვევაში რეგისტრაციაში მხარდაჭერაც არის ხელმისაწვდომი ამისათვის მას მაგალითად იგივე პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებას შეუძლია მიმართონ და აქვე დავამატებ, ჩამონათვალი პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების არის ხელმისაწვდომი პროფესიული განათლების ვებ-გვერდზე vet.g, სადაც შეუძლიათ ნახონ მისამართებიც, დაწესებულებები ზოგადად კერძო და სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული, მის, ასე ვთქვათ, შევიდნენ მათ ვებ-გვერდზეც უკვე და თუნდაც ნახონ რა პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები აქვთ მათ, ასე ვთქვათ, გამოცხადებული და რა პროფილი აქვთ ცალკეულ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებას. თუმცა შესაძლოა ვთქვათ, მე ჩემი პროფესიული ინტერესები ვთქვათ, ცოტა განსხვავებული იყოს ვიდრე ახლომდებარე კოლეჯი მთავაზობს, მაგრამ სულ მცირე აი თუნდაც რეგისტრაციის, რადგან რეგისტრაციაზე ვსაუბრობთ ხო ამ პროცესზე, თუ სულ მცირე რეგისტრაციის პროცესში დახმარების გაწევა შემიძლია ნებისმიერ დაწესებულებას ამ შემთხვევაში ვთხოვო. ხო, რომელიც უფრო ხელმისაწვდომია გეოგრაფიულად ჩემთვის. შემდგომ აი ეს ველი, რომელიც უკვე ვახსენეთ, თუ თვლია ადამიანი, აპლიკანტი, რომ მაქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, მჭირდება რაიმე ტიპის დახმარება, ხო, ახლა როდესაც ვსაუბრობთ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებაზე, ძირითადად მოვიაზრებთ, ვთქვათ, მხედველობის სირთულეები შეიძლება იყოს უსინათლო ადამიანი, ან შეიძლება იყოს მსმენის სირთულეების მქონე ადამიანი, შესაძლებელია სწავლასთან დაკავშირებული სირთულეები იყოს, ვთქვათ, რაღაცა ემოციური ქცევითი სირთულეები, მოტორული, ხო, ვთქვათ,. და ასე შემდეგ, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც თვლის, რომ სწავლაში დაჭირვება, გარკვეული მხარდაჭერა ან გამოცდილებაში აქვს, რომ დაჭირვებია და მიიჩნევს, რომ აქვს გარკვეული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, რასაკვირველია, მნიშვნელოვანია, რომ ეს ველი იყოს მონიშნული. მას შემდეგ რაც აპლიკანტი მონიშნავს ამ ველს, ეს ველი უკვე, ანუ მისი მონაცემები გამოუჩნდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მულტიდისციპლინური გუნდის წარმომადგენლებს, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობას და გუნდის წევრებს და სწორედ ეს მულტიდისციპლინური გუნდი არის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილი, რომ შეაფასოს ადამიანის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, დაადასტუროს, ან თუ ვთქვათ, არ დასტურდება, შესაბამისად არ დაადასტურებს, ხო, ყოველ შემთხვევაში ამზადებს შეფასების ანგარიშს, რითიც ადასტურებს, რომ ადამიანს ვთქვათ აქვს და რა ტიპის საჭიროებები აქვს ასახული ამ შეფასების დასკვნაში და ვთქვათ რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება დაჭირდეს ადამიანს როგორც ამ ვთქვათ ჩარიცხვის პროცესში, შერჩევის პროცესში, რომ მოხვდეს პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე, ასევე შემდგომ უკვე სასწავლო პროცესის დროს და ბარემ ამასაც აქვე დავამატებ, იმიტომ რომ თუ ადამიანი არის უკვე შეფასებული, მას დადასტურებული აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება და არ სამი წელზე მეტი არ არის გასული აი მულტიდისციპლინური გუნდის შეფასებიდან, შესაბამისად ეს დასკვნაც, ასე ვთქვათ, ვალიდურია და შეიძლება იყოს გამოყენებული და შესაძლებელია სკოლის ზოგადი განათლების საფეხურზე მოხდა ადამიანის შეფასება, როცა მოსწავლე იყო სკოლის, ჯერ არ გასულა სამი წელი და თუნდაც ის სკოლიდან, ანუ სადაც არის ატვირთული სკოლის შეფასების დასკვნა, ავტომატურად ხელმისაწვდომი გახდეს, ასე ვთქვათ, მულტიდისციპლინური გუნდის წევრისთვის. ანუ მაია, აქვე დავაზუსტებ, ესე იგი, ამ შემთხვევაში აპლიკანტს არ ევალება თვითონ წარმოადგინოს დასკვნა, ხო? დასკვნა არსებობს, ის მოიძებნება. ხო, შესაძლებელია თუ რაღაცა ტექნიკური ხარვეზია და იყო შეფასება და არ ასე ვთქვათ, მის არ გამოჩნდა, ხო, აი ეს იმ რეგისტრაციის პროგრამაში, პლატფორმაზე, სადაც რეგისტრირდება და იცის ადამიანმა, რომ უკვე შეფასებულია, ვთქვათ, წინა წელს იყო შეფასებული, მას როდესაც დაუკავშირდება მულტიდისციპლინური გუნდის წევრი, შეუძლია მიაწოდოს ამის თაობაზე ინფორმაცია და უკვე დაეხმარება მულტიდისციპლინური გუნდის წევრი მოძიებაში. თუმცა როგორც წესი, პროფესიული აი ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, წინა წელს, წინა წლებშიც პროფესიულ განათლებაში ყავდა უკვე, ვთქვათ, გაიარეს რეგისტრაცია, შემდგომ ან უკვე ისწავლეს, ან ვთქვათ, შეწყვიტეს, ან ვთქვათ, ბოლომდე არ გაიარეს ეს პროცედურა, მაგრამ შეფასების პროცედურა იყო გავლილი, ხო? და არსებობს შეფასების დასკვნა. ისე რომ ესეც შეიძლება იყოს გამოყენებული. თუმცა აქვე დავამატებ, ხო, რომ თუ აპლიკანტი ან მისი კანონიერი წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ მაინც განახლებული შეფასებაა, განახლებაა, ასე ვთქვათ, ამ შეფასების დასკვნის საჭირო, იმიტომ რომ გარკვეული ცვლილებები შეიძლება მოხდა, ხო, ადამიანის მდგომარეობაში. რასაკვირველია, ეს შეუძლია ამ სურვილის დაფიქსირება და შესაბამისად მულტიდისციპლინური გუნდის წევრი განმეორებით შეფასებას ჩაატარებს. ასეთივე უფლება აქვს, ასე ვთქვათ, მულტიდისციპლინური გუნდის წევრსაც დატოვებული, მინიჭებული. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია სამი წლის წინ შეფასდა აპლიკანტი, ანუ სამ წელიწადზე მეტი არ არის გასული, მაგრამ სხვადასხვა გარემოებებიდან გამომდინარე, ან დასკვნის შინაარსიდან გამომდინარე, ხო, მიიჩნევს გუნდის წევრი, რომ უმჯობესია განახლდეს შეფასება, ანუ განახლებული დასკვნა ჰქონდეს აპლიკანტს, ხო? ასეთ შემთხვევაშიც რასაკვირველია შეუთანხმდება, შესთავაზებს განმეორებით შეფასებას აპლიკანტს და შესაბამისად რასაკვირველია აუხსნის ამის მიზეზსაც. ისე რომ აი ეს რაც შეეხება შეფასებას, ხო? მაია, ერთ კითხვასაც დავსვავ, ეხება შეფასებას იმ პირებს, რომლებსაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი და ამ სტატუსის დამადასტურებელი მოწმობა, ხო? მათაც უწევთ თუ არა მულტიდისციპლინური გუნდის მიერ შეფასების პროცესის გავლა? ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია, თუ ადამიანი თვლის, ნახეთ, რომ და აქვე მოვაყოლებ, რას ვთავაზობთ, ხო? როდესაც ვუდასტურებთ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებას და უკვე ადამიანი თვითონ აკეთებს არჩევანს, ხო? რა უნდა და როგორ. თუ ადამიანი თვლის, რომ მას შესაძლოა დასჭირდეს გარკვეული სპეციფიკური მხარდაჭერა ჩარიცხვის პროცესში, შემდგომ სწავლის პროცესში, მაგრამ მოდით ახლა მაინც ყურადღებას გავამახვილებ უშუალოდ ჩარიცხვის პროცესზე, ხო? იმიტომ რომ მოვყვები როგორ ხდება შერჩევის პროცესი, ხო და პროგრამაზე ჩარიცხვის. ასეთ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი, მან შეუძლია მონიშნოს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირი, ეს ველი შეარჩიოს აუცილებლად და გაიაროს შეფასება მულტიდისციპლინური გუნდის, ან ვთქვათ, თუ არსებობს ის, როგორც გითხარით, უკვე ავტომატურად უკვე სტატუსიც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის და ვთქვათ, საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირის სტატუსიც აქვს დადასტურებული, შესაბამისად, ნუ გენერირდება თავისთავად ავტომატურად ეს დასკვნა. ქონია შემთხვევები, რასაკვირველია, რომ ადამიანს შეიძლება აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, თუმცა მას არ მოუნიშნავს ველი და ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პროფესიული ტესტირების შერჩევის პროცედურა გაუვლია. ისე რომ ესეც არის, რასაკვირველია, აპლიკანტის არჩევანზე და მიუღია მონაწილეობა, ვთქვათ, იგივე საყოველთაო პროფესიულ ტესტირებაში, თანაბარ პირობებში, თუმცა ბარემ აქვე დავაყოლებ ინფორმაციას, რომ ასეთ შემთხვევაშიც თუ ჩვეულებრივ შერჩევას გადის, ხო, არა ალტერნატიულს, რასაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებს ვთავაზობ, ასეთ შემთხვევაშიც არის რამოდენიმე ტიპის მხარდაჭერა ხელმისაწვდომი. როგორიც არის, ნუ რასაკვირველია, ფიზიკური გარემოს ხელმისაწვდომობა, ანუ მისი შერჩევის პროცესის დროს გათვალისწინებული იქნება, რომ ისეთ გარემოში დაიგეგმოს, რომელიც ვთქვათ, იგივე ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის იქნება ხელმისაწვდომი, გაიზარდოს შერჩევის, ასე ვთქვათ, ან ტესტირების პერიოდი, დრო, შეიძლება გაორმაგდეს, მაქსიმალურად შეგვიძლია შევთავაზოთ, ეს არის გაორმაგებული შეიძლება იყოს და ასევე მაგალითად იგივე, როდესაც მხედველობის სირთულეებია და ჭირდება გაზრდილი შრიფტი, გაიზარდოს შრიფტი. აი, გარკვეულ აკომოდაციებს. ეხლა დღესდღეობით უკვე ცოტა შეცვლილია პროცედურა და თვითონ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებებიც ატარებენ შერჩევას. მარტო ვთქვათ, უმაღლესი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების ჩატარება ხდება გამოცდების და შეფასების ეროვნული ცენტრის მიერ. დანარჩენი ძირითადად დაწესებულებები ატარებენ, ასე ვთქვათ, თვითონ ეს შერჩევას და შესაბამისად უკვე დაწესებულებებთანაც კომუნიკაცია შეუძლიათ თუ აი რა ტიპის დამატებითი აკომოდაცია შეიძლება დაჭირდეთ აი ამ შერჩევის პროცესში. და ეხლა ამ აკომოდაციებიდან განსხვავებით, რასაც ვთავაზობთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე, ასე ვთქვათ, სტატუსის მქონე პირებს, ცოტათი განსხვავებულია, უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ აკომოდაცია, ხო, აი ვთქვათ, რაღაცა დროის გაზრდა ან შრიფტის გაზრდა ან ვთქვათ, გარემოს მორგება და უფრო რაღაცნაირად ისეთი პრაქტიკულ მოსინჯვას ვეძახით, ალტერნატიულ ტესტირება, პრაქტიკული მოსინჯვა, რომლის დროსაც აპლიკანტს ეძლევა შესაძლებლობა მის ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებულ გარემოში, ვითარებაში მოსინჯოს, ასე ვთქვათ, იმ კონკრეტული პროფესიისთვის დამახასიათებელი, ყველაზე მეტად დამახასიათებელი აქტივობა. და ასეთი სამი ტიპის, ასე ვთქვათ, პროგრამის ფარგლებში შეუძლია აქტივობის, ასეთი ტიპის აქტივობის მოსინჯვა. და ამის მიზანი სწორედ ის არის, რომ უკეთესად გაერკვეს აი ამ პრაქტიკული მოსინჯვის შედეგად მიიღოს აპლიკანტმა მეტი გამოცდილება, მეტი ინფორმაცია ამ კონკრეტულ პროფესიაზე და ასე ვთქვათ, ამას მოყვება ხოლმე როგორც წესი რეფლექსია, რომელსაც ვთქვათ, იგივე აი სპეციალისტების ჯგუფი, რომელიც შექმნილია თვითონ დაწესებულებაში, ანუ აი ამ პრაქტიკულ მოსინჯვას უგეგმავს თვითონ ის დაწესებულება, რომელშიც აპლიკანტი რეგისტრირდება. და იქ არის ესე ვთქვათ სპეციალისტების ჯგუფი, როგორც ინკლუზიური განათლების სპეციალისტის, ასევე პროფესიული განათლების მასწავლებელია ჩართული იმ პროგრამის მასწავლებელი, რომელზეც ვთქვათ დარეგისტრირდა აპლიკანტი, ადმინისტრაციის წარმომადგენელი და შემდგომ აი რაღაცნაირად ერთობლივად ხდება სწორედ აი ამ პრაქტიკული მოსინჯვის შედეგების განხილვა, ხო? და გარკვეული რეკომენდაციების მიცემაც შეიძლება მოხდეს. ანუ აი სწორედ ამ რეფლექსიის მიზანი არის მიღებულ გამოცდილებაზე დაყრდნობით სწორედ სწორი. რასაკვირველია პირველ რიგში აპლიკანტისთვის სწორი და საუკეთესო გადაწყვეტილების მიღება და აი ამაში აპლიკანტის მხარდაჭერა და არ დამავიწყდეს, ამიტომ აქვე დავამატებ, აი ხა სამი პროგრამის მოსინჯვის შესაძლებლობა ვახსენე. რეგისტრაციის დროს შეუძლია აპლიკანტს მონიშნოს, შეარჩიოს სამი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა და ჩემი აი ძალიან ისეთი რჩევაა, რომ ეს შესაძლებლობა აუცილებლად ყველა აპლიკანტმა გამოიყენოს. და ამასაც გეტყვით რატო, ხო? ვთქვათ, თუ კითხვა გაქვთ, მაია, დასვით და მერე შეგვიძლია გავაგრძელოთ. კი ბატონო, მინდა უბრალოდ ისევ შევაჯამო, რომ ნათელი იყოს ჩვენი მსმენელისთვის, რომ ესე იგი საგანმანათლებლო საჭიროების დადასტურების შემდეგ აპლიკანტი ასე ვთქვათ, განსხვავებულ შერჩევის პროცედურას გადის, ხო? მოდი კიდევ ერთხელ გავუსვათ ამას ხაზი, რაც ნიშნავს პროფესიული პროგრამის დამახასიათებელი აქტივობების პრაქტიკულ გამოცდას, ხო? ანუ ეს არის განსხვავებული, ვიდრე ვთქვათ, მისი თანატოლები ან პროფესიული განათლებით დაინტერესებული სხვა პირები, ხო? ანუ შერჩევის პროცესი არის განსხვავებული საგანმანათლებლო საჭიროების მქონე აპლიკანტებისთვის. და აქვე მინდა მაია არ გამოგრჩეს და ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გააზიარო. ხშირად საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირები ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები თავს იკავებენ ხოლმე პროფესიული განათლებისგან, იმიტომ რომ მათ აი აშინებთ ან აფერხებთ კონკურსის პირობები. მაგრამ ჩვენ აქ ვიცი, რომ პროფესიული განათლების სისტემას ძალიან საინტერესო მექანიზმი აქვს განსაზღვრული, რომ მისაწვდომი იყოს პროფესიული განათლება საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის. ანუ კვოტაზე რომ ვისაუბროთ ეხლა თუ შეიძლება. კი ბატონო, არის გამოყოფილი ნამდვილად. ეს არის ყველა პროგრამის, პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში არის გამოყოფილი თავისუფალი ადგილი, უშუალოდ გარკვეული რაოდენობის ადგილი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე აპლიკანტებისთვის. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სინამდვილეში რაზე? პროფესიული განათლების სისტემაში შესვლის ხელმისაწვდომობაზე, ხო? და აი ეს ორი მნიშვნელოვანი რამ, რაც თავიდანვე, როდესაც ეს ინერგებოდა, ხო, 2013 წლიდან, რაც განისაზღვრა, ხო, როგორ გავხადოთ სისტემაში შესვლა ხელმისაწვდომი და სწორედ აი ეს ორი მნიშვნელოვანი რამ განისაზღვრა. ერთი, სწორედ ცალკეული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის ადგილების, გარკვეული რაოდენობის ადგილის გამოყოფა გარანტირებულად, რომ აი ამდენი ადგილი არის კონკრეტ მხოლოდ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის, ხო? და ამიტომ ვთქვათ, არ უწევთ კონკურენციას სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების არ მქონე პირებთან, ხო? და მართალი გითხრათ, აი ესე შეჯიბრი უნარების თვალსაზრისით არც ერთმანეთთან, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ და ამაზე ხშირად არის ხოლმე კითხვები, რომ აი რაღაცნაირად ქულა მივანიჭოთ, ვერ ვაჯიბრებთ, შეუძლებელია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებაზე და შეზღუდულ შესაძლებლობაზე, ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან განსხვავებული შესაძლებლობების და საჭიროების მქონე პირებზე, ადამიანებზე, თავისი ძლიერი მხარეებით თუ საჭიროებებით, ხო? ისე რომ აი აქ რაღაც აქაც კონკურსის მოწყობა, ვინ უფრო მეტ და უკეთეს უნარს გამოავლენს, არის წარმოუდგენელი, ხო? ამიტომ არსებობს, ამაზეც ვისაუბრებთ. ალბათ მოგვიანებით ჯერ აი ამ კითხვას გავცემ პასუხს. რა ხდება, როდესაც იმაზე მეტი მსურველია პროგრამაზე, ვიდრე გამოყოფილი თავისუფალი ადგილები, არ დაგვავიწყდეს, რომ ამ საკითხზეც შევედეთ, აი ხო? სწორედ ეს იყო, მაია, ჩემი შემდეგი შეკითხვა, რა მაშინ ახსენეთ 15%-იანი ქვოტა, ხო? და ესე იგი აი ამის ფარგლებში ხდება და ეს განისაზღვრება, ეხლა შეიძლება ცოტა ესეთი რთული ინფორმაცია იყოს, ამიტომ შემოვიფარგლე, აღარ ვახსენე პროცენტი, შემოვიფარგლე იმით, რომ ყველა პროგრამის ფარგლებში არის თუმცა განსხვავებული რაოდენობის, ხო? ეხლა ერთი პროგრამის ფარგლებში შეიძლება მეტი ადგილი იყოს განსაზღვრული სპეციალური საგანმანათლებლო. მოდი, ნათელი რო გავხადოთ. ეს განისაზღვრება, მოდით ბარემ ავხსნი მოკლედ, მარტივად, თვითონ ჯგუფი ზოგადად წელს რამდენი ადამიანი შეიძლება მიიღოს დაწესებულებამ ერთი კონკრეტული პროგრამის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ჯგუფის ოდენობაზეა, საერთო ოდენობაზე განსაზღვრული, ხო, აი ამის 15%-ის ფარგლებში დამატებით აი ამ. ჯგუფის, ასე ვთქვათ, რაოდენობას ემატება. ამიტომ ვარირებს ეს თავისუფალი ადგილი ცალკეული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში. შესაბამისად, სადღაც შეიძლება ერთი იყოს, სადღაც ხუთი იყოს, ისე რომ ეხლა ამის წინასწარ ესე ზეპირად ეხლა ვერ ჩამოგითვლით, ამიტომ განსხვავებული რაოდენობაა. თუმცა განსაზღვრულია უკვე წინასწარ. კი ბატონო. მოდი მაშინ ეხლა კონკრეტული მაგალითი მოვიყვანოთ, დავუშვათ რომ რომელიღაცა პროფესიულ პროგრამაზე გამოყოფილი არის ხუთი ადგილი საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირისთვის, სტუდენტისთვის და ხუთივე ადგილი შეივსო, თუმცა არის მეექვსე ადამიანიც მსურველი. ანუ ნიშნავს, რომ ის მეექვსე ვერ ხვდება პროფესიულ პროგრამაზე? ხო, ნუ რა თქმა უნდა, ეს ძალიან ისეთი მტკივნეული საკითხია, იმიტომ რომ არის ხოლმე პროგრამები, აი 2013 წლიდან დაწყებული, ხომ, აი ეგ ეცოდინება, სადაც აი მოთხოვნადია, ნუ აი განსაკუთრებული დიდი მოთხოვნით სარგებულს. და არა მარტო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებში ამასაც დავამატებთ, ხო, შეიძლება იყოს ზოგადად, მაგალითად კონდიტერია, კულინარის ხელოვნება, ხო, ნუ არა აქვს მნიშვნელობა საგანმანათლებლო საჭიროება აქვს ადამიანს თუ არა, მაინც მოთხოვნადია, ხო, ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, ნუ იგივე იმას ვხედავთ მდგომარეობას სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებშიც, ჯგუფში, ადამიანთა ჯგუფში, სადაც ასე ვთქვათ, რაღაცა პროგრამებზე ვხედავთ, რომ უფრო მეტია მოთხოვნა და სამწუხაროდ ყოველთვის არ არის იმდენი თავისუფალი ადგილი, რამდენი მსურველიც ყავს, ხო? და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რაღაცით ეს უნდა დარეგულირდეს. და უკვე აღნიშნე, რომ აქ რაღაცა ქულის მინიჭება ამ შემთხვევაში და შეჯიბრი ამ თვალსაზრისით, უნარების თვალსაზრისით არ გვაქვს განსაზღვრული. ამიტომ რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული, ასე ვთქვათ, მარეგულირებელი ის უნდა არსებობდეს, ხო, რითი ვარეგულირებთ ამ პროცესს და ჩარიცხვის წესით არის ეს დარეგულირებული, აი 2021 წლიდან ასე განისაზღვრა და წლევანდელ წელსაც ძალაშია წლევანდელ მიღებაზე, რომ უპირატესობა ენიჭება იმ აპლიკანტს ამ შემთხვევაში, რომელიც პირველად მოიპოვებს პროფესიული სტუდენტის სტატუსს. ანუ არიან ადამიანები, რომლებმაც უკვე ისწავლეს, გამოიყენეს ეს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, კიდევ შეუძლიათ, ამის შეზღუდვა არ არსებობს, შეუძლიათ კიდევ დარეგისტრირდნენ, ჩაირიცხონ, ისწავლონ, რასაკვირველია. ანუ პირველად ხდება პროფესიული სტუდენტი, ხო? პირველად ხდება, პირველად მოიპოვებს ამ პროფესიული სტუდენტის სტატუსს. ანუ ამ შემთხვევაში უპირატესობა მიენიჭება, თუ კონკურსი გამოდის, ასე ვთქვათ, ადგილი ნაკლებია და მსურველი კი მეტი, ხო? თუმცა შესაძლებელია ადგილიდან გამომდინარე ეს მსურველი, რომელიც პირველად მოიპოვებს, ხო, პროფესიული სტუდენტის სტატუსს, მაინც კიდევ უფრო მეტი აღმოჩნდეს, ვიდრე გამოყოფილი ადგილი, ხო, ვიცით, რომ თეორიული შესაძლებლობა ამისი არსებობს. შესაბამისად, უკვე რაღაცნაირად ესეც რო დარეგულირებული იყოს, უკვე თვითონ დაწესებულებებს შიგნით აქვთ დამატებითი, ან ძირითადი კრიტერიუმი, რომელიც, როგორც გითხარით, ეს უკვე ჩარიცხვის წესშია განსაზღვრული მინისტრის ბრძანებით და დანარჩენი უკვე დამატებითი კრიტერიუმები აქვთ დაწესებულებებს შემუშავებული და დამტკიცებული. უკვე შიდა ბრძანებით დირექტორის დაწესებულების. და არ არის ეს, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე კრიტერიუმი ყველა დაწესებულებისთვის და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორიც არის, იმიტომ რომ აი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ხო, დაწესებულების, ვთქვათ, ან რაღაცა თავისი გამოცდილება კარნახობთ, რომელი კრიტერიუმები შეიტანო, ხო? და მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო, რომ შეიძლება ვთქვათ, აი უპირატესობის მინიჭებაზე, როდესაც ვთქვათ, ნაკლები რაოდენობა გვაქვს და მეტი მსურველი გვყავს, ხო, ამ შემთხვევაში იყოს, ვთქვათ. არის მაგალითად სახელმწიფო ზრუნვაში მყოფი ან ზრუნვიდან გამოსული, ხო? შეიძლება იყოს სოციალურად დაუცველი ოჯახიდან. ანუ ეს დამატებითი, აი გარდა იმისა პირველი რაც ვთქვი, ესე იგი, რომ პირველად მოიპოვებს პროფესიული სტუდენტის სტატუსს, ამას უკვე შეიძლება კიდევ დამატებით სხვა, ასე ვთქვათ, კრიტერიუმებიც დაემატოს, რომელი, აი რა, ანუ რის მიხედვით ვანიჭებთ უპირატესობას, ხო, ამ შემთხვევაში და ვის ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ეს თავისუფალი ადგილი შეავსოს. თუმცა, ზუსტად ამიტომ ვთქვი, რომ აი სამი პროფესიული პროგრამის მონიშნა არის აუცილებელი, ჩემი, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია ძალიან ძლიერი. რა თქმა უნდა, ხა თუ არ მაინტერესებს, მხოლოდ ერთი მაინტერესებს, რასაკვირველია, ხა რაც არ მაინტერესებს იმის მონიშვნას, რასაკვირველი აზრი არ აქვს, თუმცა დარწმუნებული ვარ, შეიძლება უბრალოდ არ ვართ ინფორმირებული რაღაცა პროფესიული პროგრამების შესახებ, მაგრამ მართლაც რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამა არსებობს, რომელსაც მე თვითონაც აი ყოველ ჯერზე ახალ აღმოჩენას ვაკეთებ. ანუ შეიძლება არ გვსმენია, ესეთი პოპულარული შეიძლება არ არის, ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაში არ შეგხვედრი ამ პროფესიის წარმომადგენელი, რაღაცა სიახლეა შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის და ბაზრისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანი პროფესიაა და მნიშვნელოვან პროფესიულ უნარებს შეგვძენს. ამიტომ სწორედ ამიტომაც რომ მეტად ვიყო ინფორმირებული, კარგია რომ გავეცნო აი ყველა იმ ჩამონათვალს, შესაძლებლობას, მივმართო დაწესებულებას, დახმარებაზე, ხო მეტი ინფორმაცია მოვიძიო, რომ დარწმუნებული ვარ, ყველა აპლიკანტი იპოვის სულ მცირე სამს მისთვის საინტერესო პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამას და რატომ ეს სამი, ხო, ანუ სამის შესაძლებლობის გამოყენება, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ თუ მაგალითად იმ პირველ პრიორიტეტად რაც მიიჩნია, ხო, და დაარეგისტრირა, ვერ მოხვდა, ხო, აი ამ არასაკმარისი თავისუფალი ადგილების გამო, მას შესაძლებლობა ეძლევა, რომ აი იმ, ასე ვთქვათ, დარეგისტრირებული სამ პროგრამიდან მეორეზე, მესამეზე, ანუ სადაც თან აინტერესებს და თან შესაბამისად ადგილიც იქნება თავისუფალი დარჩენილი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირისთვის, ანუ იქ ჩაირიცხოს, ანუ მეტი შესაძლებლობა იქნება სამი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის დარეგისტრირებით, ვიდრე რასაკვირველია ეს ერთი პროგრამის შემთხვევაში იქნებოდა შესაძლებელი. კეთილი. ესე იგი, ეს სამი პროფესიული პროგრამა, ერთი არის, რომ რეკომენდებულია უბრალოდ სწორედ მრავალფეროვანი გამოცდილების მიღებისთვის, რომ უკეთ გავერკვე საკუთარ თავში რა მაინტერესებს და მეორე ფაქტიურად აზღვევს აპლიკანტს, რომ ის არ დარჩეს პროფესიული განათლების მიღმა. ხო? აქვე დავამატებ ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს, რაც მართლა ძალიან სასიხარულო სიახლე წინა წლიდან გვაქვს მეორადი შერჩევის. ანუ მას შემდეგ რაც აი ეს პირველადი შერჩევა დასრულდა, კიდევ ერთხელ გაიხსნება იმ აპლიკანტებისთვის მხოლოდ, ოღონდ ვინც პირველად დარეგისტრირდა და შეიძლება დარჩა პროგრამის მიღმა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიზეზების გამო, კიდევ დარჩენილი თავისუფალი ადგილები, რაც კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი იქნება შეთავაზებული და ასე ვთქვათ, მეორე მცდელობა, მოდით ასე დავარქვათ, მას კიდევ მეორე შესაძლებლობა მიეცემა, რომ დაარეგისტრიროს სასურველი პროგრამა. ისე რომ აი ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც კიდევ ზრდის პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე მოხვედრის შესაძლებლობას სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირისთვის და არა მარტო ზოგადად. კი ბატონო, მაია, ჩვენ ახლა ვიცით რა, რომ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე აპლიკანტებს სწორედ აი ეს დამატებითი მხარდაჭერა სჭირდებათ ხოლმე. და სწორედ ამიტომაც ვარქმევთ ჩვენ, ასე ვთქვათ, აპლიკანტების ამ ჯგუფს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირს, ხო? აი მოდი ვისაუბროთ მხარდაჭერაზე. რა მხარდაჭერას უზრუნველყოფს მათთვის სასწავლებელი, ასე ვთქვათ, შერჩევის პროცესში, ანუ პროფესიული მოსინჯვის დროს და მერე სასწავლო პროცესში. ხო, ნამდვილად სწორი კითხვა, იმიტომ რომ როდესაც ვამბობთ, რათ გვინდა, ხო, სტატუსის გამო არ გვჭირდება, ხო? მხოლოდ იმიტომ, რომ ის მხარდაჭერა შევთავაზოთ შერჩევის პროცესშიც და შემდგომ სწავლის პროცესშიც, რასაკვირველია, რაც ადამიანს სჭირდება. მე ავღნიშნე, რომ აი სწორედ ეს პრაქტიკული მოსინჯვა, ხო? სწორედ აი კონკრეტული ადამიანის ინდივიდუალურ შესაძლებლობებსა და საჭიროებებზე მორგებულ პირობებში ხორციელდება. ანუ სწორედ აი ამ დასკვნაში, შეფასების დასკვნაში აღწერილია, რა შესაძლებლობები აქვს, რა საჭიროებები აქვს, გარკვეული რეკომენდაციებიაც არის, ასე ვთქვათ, მოცემული მულტიდისციპლინარული გუნდის წევრის, ვინც შეფასება განახორციელა იმის მიერ და ამას ითვალისწინებს დაწესებულება. საჭიროების შემთხვევაში, როდესაც ამ დასკვნას გაეცნობა დაწესებულება, რომელშიც აპლიკანტი დარეგისტრირდა, მას რასაკვირველია შეუძლია თვითონ აპლიკანტსაც, მის კანონიერ წარმომადგენელს დაუკავშირდეს, ან იგივე იმ შემფასებელს, ვისი გვარიც დასკვნაში მითითებულია. გარკვეული ინფორმაციის დასაზუსტებლად, რომ აი ეს პროცესი პროფესიული, ასე ვთქვათ, პრაქტიკული მოსინჯვის, ხო, გამოცდის ამ პროგრამის აქტივობის მაქსიმალურად მასზე იყოს მორგებული. იმიტომ რომ აი, როდესაც ვახსენებ მაგალითად პროფესიისთვის დამახასიათებელი აქტიობა, ერთი და იგივე მაინც არ ნიშნავს, რომ აი რაღაცა ყველაზე ესეთი დამახასიათებელი შევარჩიეთ და ყველა აპლიკანტს იგივე შევთავაზეთ, ხო? შეიძლება აი იგივე კულინარია ვახსენე, ხო და არ მინდა რა ხა ამ მიმართულებით წავიყვანო მსმენელი და დავაინტერესო, არა ის უბრალოდ მარტივ ყველა მიცის მეტნაკლებად, ხო? სამზარეულოსთან დაკავშირებული აქტივობები, ვიღაცამ შეიძლება ვთქვათ, უფრო რთული კერძი მოამზადოს, დაამუშავოს პროდუქტი, ვიღაცამ შეიძლება უფრო მარტივი, ხო? მაგალითად, ვიღაცამ შეიძლება ერბო-კვერცხი მოამზადოს ამ პროცესში, ვიღაცამ გოგლი-მოგლი, ვიღაცამ ოჯახური ან ხინკალი. ანუ გააჩნია. და აი ეს ვინ რას მოამზადებს, ხო? რასაკვირველია, სწორედ ადამიანის შესაძლებლობებზეა და საჭიროებებზე დამოკიდებული. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაწესებულებამ და სპეციალისტებმა სწორად შეარჩიონ, რა თქმა უნდა, პროფესიული განათლების მასწავლებელთან თანამშრომლობით, ხო? რომ ეს აქტივობა არც იმაზე ასე ვთქვათ, მეტად მარტივი და გამარტივებული იყოს, ვიდრე აპლიკანტისთვის შეიძლება საინტერესო, ანუ შეიძლება ინტერესიც დაკარგოს, ხო, ადამიანმა თუ რაღაცა ზედმეტად მარტივს თავაზობ, მაგრამ არც უნდა დიდად არ უნდა აღემატებოდეს მის შესაძლებლობებს, ხო, არ უნდა მოვთხოვოთ, არ უნდა შევთავაზოთ ისეთი აქტივობის მოსინჯვა, რომელიც აბსოლუტურად მისთვის ამ ეტაპზე შეიძლება რთული იყოს და ძალიან დიდ გამოწვევას წარმოადგენდეს, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ის მისი რეფლექსია რა იქნება, რა გამოცდილებას მიიღებს, ხო, რომ არა, ეს შეუძლებელია. და სწორედ ამიტომ ესეთი ოპტიმალური, მაქსიმალურად უნარებზე, შესაძლებლობებზე მორგებული აქტივობის შერჩევა არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, მხარდაჭერის პირობებშიც, ხო, აქ შეიძლება ასისტენტის, აი, როდესაც ვსაუბრობთ რა მხარდაჭერა, ხო? შეიძლება ასისტენტის მხარდაჭერა გაეწიოს ეს ასისტირება, შეიძლება მასწავლებელმაც გაწიოს, ხო, იქვე, შეიძლება სრულიად დამოუკიდებლად გააკეთოს, ჟესტური ენის თარჯიმანი, აი ხა ლეკუნა გვითარგმნის და ესეც მნიშვნელოვანია, ხო, რასაკვირველია ამ შერჩევის პროცესში, ნებისმიერი სხვა, ხო, შეიძლება იყოს, ვთქვათ, გარემო სტიმულების მორგება, ბევრი, ანუ თვითონ გამოსაყენებელი იარაღის მორგება, ხო, ვიღაცამ შეიძლება, ვთქვათ, ესეთი ტარიანი, სქელტარიანი დანი დაჭრას რაღაცა, ვიღაცამ შეიძლება წვრილტარიანიდან გათრალოს დანით, ან დიახ. და სწორედ ამიტომ გვინდა არა ჩვენ მულტიდისციპლინური გუნდის დასკვნები, იმიტომ რომ გუნდი სწორედ ამ ტიპის რეკომენდაციებს გასცემს, ხო, რომ რა დაახვედროს, რა გაითვალისწინოს პროფესიულმა სასწავლებელმა. დიახ, მაია, შეიძლება ძალიან დეტალური, აი ესეთი ჩაშლილი არ იყოს, მაგრამ წარმოდგენა, ხო, აი მოტორული თვალსაზრისით, ვთქვათ, ნატიფი, კოგნიტური დაგეგმვის თვალსაზრისით, იგივე კომუნიკაციის რა საჭიროებები არსებობს, ამ ტიპის ინფორმაცია, რას თქმა უნდა, აღწერილია დასკვნაში და გარკვეული ზოგადი ტიპის რეკომენდაციები, ანუ რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება დაჭირდეს, ხო, მაგალითად ასისტენტი ან ჟესტური ენის თარჯიმანი და ასე შემდეგ. ისე რომ ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა აი ამაზე დაყრდნობით, რასაკვირველია დაწესებულებებს მინდა ვთხოვოთ მოისმენენ ჩვენს გადაცემას, თუმცა ისედაც გვაქვს ჩვენ ერთმანეთთან კომუნიკაცია და სულ ვთხოვ ხოლმე, რომ დააზუსტონ. აუცილებლად დააზუსტონ შემფასებელთან, დააზუსტონ აპლიკანტთან, აპლიკანტის კანონიერ წარმომადგენელთან, თუ რამე საკითხთან დაკავშირებით კითხვა გაუჩნდათ, გაურკვეველი აღმოჩნდა ინფორმაცია მათთვის, ან საკმარისი არ აღმოჩნდა იმისათვის, რომ მაქსიმალურად ამ კონკრეტულ ადამიანზე მორგებული პროცესი დაგეგმონ და პროცესი შესთავაზონ ამ ადამიანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კეთილი. კი ბატონო. და სწავლის პერიოდშია იყო კითხვა. აი სწორედ ეს იყო ჩემი გაგრძელება შეკითხვის. ხო, ნუ აი ზუსტად ესე იგი კიდევ ესე რომ დავყოთ, ხო? ორად, ესე იგი ერთი რომ ხელმისაწვდომი უნდა იყოს სისტემაში, უნდა მოვხვდე და აქ რას მთავაზობ, ხო? რას როგორ მიიწყობ ხელს, ხელმისაწვდომს როგორ ხვდი, ხო, ჩემთვის როგორც ვთქვათ, საგანმანათლებლო საჭიროების მქონე და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის ამ პროცესს და მეორე, კარგი. ჩავირიცხე და ეხლა როგორ მეხმარები, რა მხარდაჭერას მთავაზობ. და ესეც რა თქმა უნდა და სხვათა შორის ძალიან ვამაყობ, რაც გვაქვს პროფესიული განათლების საფეხურზე მიღწეული 2013 წლიდან მოყოლებული და ნელ-ნელა ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად მიღებულ გამოცდილებაზე და ახალი რესურსების მოძიების შედეგად გავაუმჯობესოთ. ნამდვილად განვითარების თვალსაზრისით კიდევ ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა უკვე არსებობს პროფესიული განათლების უშუალოდ სასწავლო პროცესში, რასაც ვთავაზობთ. ეს არის და იგივე დაწყებული სპეციალისტების მხარდაჭერა და მე შემიძლია უბრალოდ ჩამონათვალი გავაკეთო სპეციალისტების, ვინც გვყავს ან დაგვჭირვებია და გვყოლია, თუმცა არ მინდა რომ ესეთი შთაბეჭდილება შევქმნა, რომ ამითი შემოიფარგლება, არა. კონკრეტული ჩამოვთვალოთ. ხო, კონკრეტული აპლიკანტს, ვინც კი დაჭირდება და თუ არის ეს რესურსი ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ცდილობს დაწესებულება, რომ უზრუნველყოს. ინკლუზიური პროფესიული განათლების სპეციალისტი ფაქტიურად ყველა დაწესებულებაში, სადაც ყოლია დაწესებულებას, რომელსაც აქვს გამოცდილება, რომ ყოლია რეგულარულად ყოველ წელს ყავს ხოლმე, იღებს, ასე ვთქვათ, აპლიკანტებს და პროფესიული განათლების სტუდენტები ყავს, იქ ფაქტიურად ყველგან გვყავს ინკლუზიური პროფესიული განათლების სპეციალისტი, გვყავს ასევე სასწავლო პროცესის ასისტენტი, ნუ ეს ორი ადამიანი ძირითადად არის იგივე აი დამატებითი შეფასება თუა განსახორციელებელი, სასწავლო სტრატეგიების განსაზღვრა, რაც ვთქვათ, უფრო მორგებული რო გავხადოთ ეს სასწავლო პროცესი, ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შემუშავება და ნებისმიერი სხვა რესურსის მოძიება და უზრუნველყოფა და ასე ვთქვათ, ადვოკატირება ამ სტუდენტის საჭიროებების, ხო? ასევე ჟესტური ენის თარჯიმანი, აი მაგალითად იგივე 2021 წლის ბოლოს სტატისტიკა რაც მახსენდება, სადღაც დაახლოებით 22 მაინც გვყავდა უკვე ჩართული, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჟესტური ენით მოსარგებლე ყრუ ადამიანი გვყავდა ამდენი ჩართული, რომ გვყავდა აი ამდენი ჟესტური, 22 ჟესტური ენის თარჯიმანი დასაქმებული. ასევე ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს მობილობისა და ორიენტაციის სპეციალისტი უსინათლო პირისთვის, ხო, რომელიც საწყის ეტაპზე ეხმარება მას გაერკვეს, ვთქვათ, იგივე დაწესებულების გარემოში და დამოუკიდებლად გადაადგილება შეძლოს ორიენტაცია სივრცეში, სახლიდან დაწესებულებაში მისვლაში დაეხმაროს. პირადი პერსონალური ასისტენტის სერვისი შეგვიძლია შევთავაზოთ. შეგვიძლია ტრანსპორტირება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, იმიტომ რომ ამან ძალიან გაზარდა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად გაზარდა ხელმისაწვდომობა, ხო, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ არ გვაქვს ისე საკმარისად გამართული ინფრასტრუქტურა, ხო, ვთქვათ და ამან ნამდვილად ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ტრანსპორტირებით უზრუნველყოფამ, რომ ადამიანი მივიდეს პროფესიულ საგანმანათლებლო ტრანსპორტირებაში რომ უფრო მეტად განმარტო მაია თუ შეიძლება, ხო, აი ტრანსპორტირების დაქირავება ხდება, შეიძლება საინტერესოა. ნუ ტრანსპორტირება ძირითადად გააჩნია, რასაკვირველია, რამდენი სტუდენტია დაწესებულებაში, რომელსაც ჭირდება, ამაზეც არის დამოკიდებული, მაგრამ როგორც წესი, ან კომპანიასთან, ან ვთქვათ, კერძო პირთან, რომელიც თავისი მანქანით უზრუნველყოფს, ვთქვათ, ადამიანის სტუდენტის მოყვანას და წაყვანას, დაბრუნებას სახლში, ანუ ეს არის უზრუნველყოფილი, გამცილებელი შეიძლება იყოს უსინათლო პირის ასევე, შეიძლება ასევე გვქონია გამოცდილებაში და გვაქვს ხმოვანი პროგრამის ტრენერი უსინათლო პირებისთვის, ვინც ვთქვათ, მოხვდა პროფესიულ განათლებაში ისე, რომ მას არ ქონდა ნასწავლი და ასე ვთქვათ, გამოცდილებაში ამ ხმოვანი პროგრამის გამოყენება, რაც აუცილებელი პირობაა, ხო, იგივე აი ვთქვათ, კომპიუტერის სხვადასხვა პროგრამის მოსახმარებლად და ვთქვათ, იგივე ინფორმაციის მისაღებად, თუმცა შეიძლება ვიღაცა გამორჩა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში უკვე ინდივიდუალური საჭიროებებიდან განისაზღვრება და 2017 წლიდან დამატებითი დაფინანსებაა განსაზღვრული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის და უკვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც, სწორედ აი ამ მხარდაჭერის უზრუნველსაყოფად. დამატებითი მხარდაჭერებისთვის. მაია, იცი რა, რომ ჩვენ მსმენელს შეიძლება სწორედ ეს ტრანსპორტირება საკმაოდ აინტერესებდეთ, მაინც დავსვავ დამაზუსტებელ შეკითხვას. ნებისმიერ მსურველს შეიძლება დაინიშნოს ტრანსპორტირება თუ აქაც კრიტერიუმია, ვინ ისარგებლებს ტრანსპორტის მხარდაჭერით? ძალიან ისეთი საინტერესო და ისეთი კითხვა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე ამაზე დაწესებულებებიდანაც მოდის კითხვა, ხო? ამოსავალი წერტილი ესე არ გვაქვს კონკრეტულად დაწერილი, მაგრამ ნუ რასაკვირველია გარკვეული ორიენტირი, აი ვის შეიძლება ვუზრუნველყოთ, ხო? ადამიანი შესაძლოა ფიზიკური შეზღუდვა არ ქონდეს, მაგრამ ნახეთ, იმიტომ რომ ის ინტელექტუალური საჭიროებებიდან, სირთულეებიდან გამომდინარე, მას არ შეეძლოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის ადგილების გამოყენება, ქუჩაში დამოუკიდებლად გადაადგილება, ესეც შეიძლება გახდეს საფუძველი. ან ასეთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ასისტენტი დაინიშნოს, რომელიც მას. გამოყვება და ესეც ნახეთ ძალიან ისეთი პროფესიული ანალიზის და დისკუსიის საკითხია და რა თქმა უნდა აქ თვითონ სტუდენტის და მისი წარმომადგენლის ასეთი არსებობის შემთხვევაში თუ არის ჩართული, ხო, ვთქვათ, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში უბრალოდ ტრანსპორტირებით უზრუნველყოფას შეიძლება ჯობდეს ამ ადამიანისთვის ვთქვათ, ასე ვთქვათ, გამცილებლის ასისტენტის დახმარება, რომელიც იმავდროულად გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, დაეხმარება სახლიდან დაწესებულებაში მოსვლაში, ხო, უსაფრთხოდ, ტრანსპორტის გამოყენებაში, ქუჩაში უსაფრთხოდ გადაადგილებაში, ქუჩის გადაკვეთაში და ასე შემდეგ, იმუშავებს პარალელურად, შეიძლება რომ აი ეს გზა, ეს მარშრუტი დაასწავლოს, გარკვეული უნარები გაუძლიეროს და გვქონია ჩვენ ესეთი შემთხვევა რეგიონში, სადაც სხვა სოფლიდან მოდიოდა და ორი ტრანსპორტის გამოცვლა უწევდა ადამიანს, რომ სწორედ მოხდა დასწავლა, მხარდაჭერა და დამოუკიდებლად დადიოდა გარკვეული პერიოდის შემდეგ. ისე რომ მარტო ვთქვათ, მთავარი მიზანი რა არის, რომ ადამიანმა უნდა შეძლოს დაწესებულებამდე უსაფრთხოდ მოსვლა. და აქ უკვე თუ მას არ ყავს ადამიანი, ვინც ვთქვათ, ამ მხარდაჭერას გაუწევს ოჯახის წევრი, ან მუშაობს, არც ძალია, ან გარკვეული სხვა მიზეზების გამო და ამის აუცილებლობა დგება, რასაკვირველია, მას ეკუთვნის ეს მხარდაჭერა და ჩვენ ეს უნდა გავუწიოთ. ან შეიძლება ოჯახის წევრიც ყავდეს, მაგრამ ვხედავთ რეალურად რესურსს, რომ თუ ჩვენ ეხლა დამხმარეს დავახმართ, ანუ ვინც ესე ვთქვათ, ასისტირებას გაუწევს, მას შეიძლება დავასწავლოთ ეს გზა და მან ხვალზე დამოუკიდებლად შეძლოს მოსვლა. ასეთ შემთხვევაშიც ნამდვილად ღირებულია ამ დახმარების გაცემა. მაია, ჩვენი ასე ვთქვათ, შეხვედრა ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდის, თუმცა მე ვფიქრობ ორი ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა დამრჩა დასასმელი. ჩვენ ვიცით, რომ ხშირად საგანმანათლებლო საჭიროების შეზღუდული შესაძლებლობის შემთხვევაში სტუდენტები, პროფესიული სტუდენტები ამ მხარდაჭერის პირობებშიც სრულად ვერ ძლევენ მოთხოვნებს და აქვთ ვთქვათ სწავლის შედეგებს, ანუ ისე როგორც ვთქვათ ამას პროფესიული პროგრამა მოითხოვს, ხო? ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში, ხო, თუ კი სტუდენტს გაუჭირდა დაძლიოს პროფესიული პროგრამა? კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. ანუ თვითონ სასწავლო პროცესში რა ხდება და შემდეგ რა დამადასტურებელ დოკუმენტს იღებს ის დასრულებისას, განათლების. ხო, ნუ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია მე ეს კითხვა, იმიტომ რომ უჩნდებათ ხოლმე და ზოგჯერ სამწუხარო ესეთი გამოცდილებაც გვაქვს ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ საწყისი ეტაპიდანვეც ინფორმირებულია აპლიკანტიც და ნუ სტუდენტიც ჩარიცხვის დღეებიდან და ოჯახის წარმომადგენელიც, მაინც სადღაც ბოლოსკენ ჩნდება ხოლმე, ვთქვათ, კიდევ დამატებითი, აი რაღაცნაირად შეიძლება პრობლემაც კი გაჩნდეს, რომ მე მინდა დიპლომი, ან მე მინდა რომ ჩემმა შვილმა მიიღოს დიპლომი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ინფორმირება, დროული ინფორმირება და აი ამ საკითხის თუნდაც პროცესში, სწავლის პროცესშიც გავლა და შეხსენება ყველა რასაკვირველია, ანუ იმისათვის, რომ ნახეთ, ადამიანმა მიიღოს დიპლომი, ხო? ვთქვათ, აი ეს დამასრულებელი, შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, რომელიც კვალიფიკაციას ადასტურებს, ამისათვის მან უნდა მიაღწიოს აი ამ პროგრამით განსაზღვრულ სწავლის ყველა შედეგს. იმ შემთხვევაში თუ ვერ მიაღწევს, რასაკვირველია, აი ამ კვალიფიკაციის დამადასტურებელი, ასე ვთქვათ, დიპლომის გაცემა ვერ მოხდება. მიუხედავად ამისა, აი მე ყოველთვის ვუხსნი ხოლმე, რომ ნუ დავაყენებთ საკითხს, რომ ეხლა დიპლომს თუ ვერ მიიღებს, ესე იგი არ ღირს პროფესიული განათლების მიღება, ხო? იმიტომ რომ შეიძლება დიპლომი როგორც ასეთი კვალიფიკაციის დადასტურება ვერ მოვახერხოთ, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან სწავლის შედეგებზე გავიდეთ. არასრულად, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანზე. ძალიან მნიშვნელოვანი კომპეტენციები შევიძინოთ, რომელიც ჩვენ გამოგვადგება ცხოვრებაში და შემდგომი დასაქმებისთვისაც, იმიტომ რომ შეიძლება იყოს დამსაქმებელი, რომელსაც აინტერესებს არა ჩემი აი ეს კონკრეტულად აი ეს დიპლომი, არამედ ის კონკრეტული კომპეტენციები, ის კონკრეტული უნარები, რაც მე შევიძინე და შეიძლება რაღაცაში იმდენად კარგი ვიყო. იმ კონკრეტულ რაღაცის, ამ კონკრეტულ რაღაცეების შესრულებაში, რაშიც ასეთ დონეზე კარგი წარმატებული შეიძლება არ იყოს თუნდაც კვალიფიკაციის მფლობელი, ხო? იმიტომ რომ ზოგადად ყველა სწავლის შედეგზე გასვლას ადასტურებს, თუმცა მე შეიძლება რაღაცა განსაკუთრებული უნარი გამოვავლინო, რაც დამსაქმებლისთვის განსაკუთრებულად საინტერესო იყოს. და გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, ხო, აი ეს. პროცესით თვითონ რუტინის თვალსაზრისით, რომ მე დავდივარ, ვიღებ განათლებას, მაქვს ურთიერთობა ახალგაზრდებთან, თანატოლებთან, შეიძლება სხვა ასაკის ადამიანებთანაც, იმიტომ რომ აქ არ არის ხო ყველა ერთი ასაკის ადამიანი, ვერთვები დამატებით აქტივობებში, რომელსაც დაწესებულება მთავაზობს, ანუ განვითარების, სოციალური ჩართულობის, ასე ვთქვათ, მეგობრების და შეძენის და ურთიერთობების თვალსაზრისითაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სხვა შედეგიც მოაქვს პროფესიულ განათლებას, ხო? პირველ რიგში, რასაკვირველია, პროფესიის შეძენა, პროფესიული უნარების გამომუშავება, მაგრამ ასევე დამატებით ის სხვა ბევრი სარგებელიც მოაქვს, ხო? ისე რომ აი ამ დიპლომის აღებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას შემდგომ ალბათ უკვე დაწესებულებაც უფრო დეტალურად, იმიტომ რომ სერტიფიკატის მიღება შეიძლება თუ ვთქვათ, ერთი მოდულის ყველა სწავლის შედეგია დაძლეული, რაღაცა განსხვავებული ისინი შესაძლებლობები არსებობს და ცნობა ძალიან დიდ რეკომენდაციას, ასე ვთქვათ, ვწევთ ხოლმე ჩვენი მხრიდან დაწესებულებებს ვთხოვთ და გაწერილიც არის, თუმცა კანონშიც ხო პროფესიული განათლების შესახებ ცნობის გაცემა და ჩვენ უბრალოდ ვთხოვთ ხოლმე დაწესებულებას, რომ ეს ცნობას დამადასტურებელს, რომ ამ ადამიანმა ამ პერიოდში ამ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე ისწავლა, მაინც ჩამოწეროს დეტალურად მაინც ის კომპეტენციები, რაც ამ ადამიანმა შეიძინა. ხო, უბრალოდ მარტო ის კი არ მივცეთ ინფორმაცია, კი არ დავწეროთ ამ ფურცელზე, რომ ისწავლა ამ პროგრამაზე, არამედ რა აღწეროთ, ხო, იმიტომ რომ ეს სწორედ დასაქმების თვალსაზრისით ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეიძლება აღმოჩნდეს. კი ბატონო. მაია, ფაქტიურად ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ ესეთი საკვანძო საკითხები, თუ შენ რამე არ დაგრჩა, ასე ვთქვათ, გასაზიარებელი, ჩვენ დავფარეთ. კიდევ ერთხელ განვმეორდები, რომ ესე იგი რეგისტრაციის პროცესი დაიწყო 2 მაისს და დასრულდება 22 აგვისტოს. მოდი გითხარი, სასწავლო პროცესი სავარაუდოდ როდის დაიწყება, ხომ არ არის ცნობილი? სავარაუდოდ შემიძლია დაგიზუსტოთ, ამ წუთას არ მახსოვს, თუმცა იმიტომ ნახეთ 22 აგვისტოს, როდესაც დასრულდება რეგისტრაცია, შემდგომ შერჩევის პროცესია, შემდგომ მეორადი, ისე რომ ოქტომბერი სავარაუდოდ, თუმცა დაზუსტებულ თარიღს აუცილებლად მოგაწვდით ასევე ბმულთან ერთად, სადაც შეეძლებათ აპლიკანტებს რეგისტრაციის გავლა. მე ჩემი მხრიდან რაც მინდა ერთადერთი დავამატო, რომ ნამდვილად ძალიან მრავალფეროვანი პროგრამებია და ვთხოვო, რომ გაეცნონ სრულ ჩამონათვალს და დამატებით ინფორმაციაც მოიძიონ იმ პროგრამებზე და მაინდა-მაინც აი ეს ვთქვათ, რაც ნაცნობია ჩემთვის, ხო? რაც ხშირად გამიგია, რაც პოპულარულია, მარტო იმ პროგრამებზე არ ვორიენტირდეთ, ხო? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამას აღმოაჩენენ ადამიანები, თუ რაღაცნაირად შეეცდებიან, რომ რაღაცნაირად უკვე ნაცნობს გაცდნენ. კი ბატონო. და არ და ჩემი მხრიდან მე შემოვიფარგლოთ მხოლოდ კარგად ნაცნობი, ხშირად გაგონილით. დავამატებდი შემდეგ. კი ბატონო, ჩემი მხრიდან უბრალოდ დავამატებდი იმას, რომ პრინციპში ალბათ ამით უნდა დაგვეწყო, რომ არ ჩათვალოს რომელიმე საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირმა ან მისმა ოჯახის წევრმა, რომ ვთქვათ, ეკრძალებათ ან აქვთ შეზღუდვა ზოგიერთ პროფესიულ პროგრამაზე, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ჩაბარების თვალსაზრისით, ხო, ფაქტიურად ნებისმიერ ადამიანს აქვს პროფესიული პროგრამის შერჩევის უფლება ინტერესიდან გამომდინარე, არა? თუმცა აქ დავამატებ, ხო არის რაღაცა ტიპის, აი დუალურს რასაც ვეძახით, ხო, უფრო აი 50% სწავლის შედეგების, რომელიც რეალურ სამუშაო გარემოში მიიღწევა, იქ სავალდებულოდ ესეთი კვოტები არ არის აუცილებლობით დაშვებული. ამის თქმა მინდა, თუმცა იმიტომ რომ ძირითადად დამსაქმებელი ახდენს შერჩევას, რა თქმა უნდა, დაწესებულებასთან თანამშრომლობით, მაგრამ ამ შემთხვევაში დამსაქმებელიც ერთვება. ისე რომ შესაძლებელია მაინც ეს გაურკვევლობა რო არ გამოიწვიოს, ხო, იყოს რაღაცა პროგრამები, სადაც ამ ეტაპზე, თუმცა მომავალში იმედი გვაქვს, რომ იქაც იქნება აუცილებლად, აუცილებლობით, ასე ვთქვათ, გამოყოფილი ეს ადგილები, თუმცა ამ ეტაპზე შეიძლება ყველა ამ დუალური, ეგრეთ წოდებული დუალური პროგრამის ფარგლებში არ იყოს, მაგრამ დაწესებულება ზოგიერთ შეიძლება ქონდეს გამოყოფილი. აი, მაინც რო რო დავაზუსტო, ასე ვთქვათ, და გაურკვევლობა რო არ გამოიწვიოს. კი ბატონო, მე უბრალოდ იმას ვგულისხმობდი, რომ ფაქტიურად თვითონ თუ პროგრამას არა აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, წინაპირობა, ვთქვათ, არ ჩათვალოს, ვთქვათ, ინტელექტუალური განვითარების თავისებურების მქონე პირმა, რომ ვთქვათ, რომელიღაცა პროგრამებზე მას ასე ვთქვათ ეკრძალება ან შეზღუდვა აქვს. თუმცა ზოგიერთი პროგრამა, როგორც შენ თქვი, ან ასაკობრივ ასე ვთქვათ შეზღუდვას აწესებს. ან განათლება იყოს მოთხოვნა წინაპირობა, მაგალითად სრული საშუალო იყოს წინაპირობა, ხო და ადამიანს მხოლოდ 9 კლასი ქონდეს დასრულებული, ნუ ეს როგორც თქვი აუცილებელ პირობას წარმოადგენს, იმიტომ რომ შემოვიდეს ფორმალურ პროფესიულ განათლებაში. თუმცა ნამდვილად არსად არა გვაქვს ესე განსაზღვრული და გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო თავიდანვე მიღებული, რომ შეუძლებელია დააწესო რომელიმე შეზღუდვიდან გამომდინარე, რომელი პროგრამა შეიძლება შევთავაზოთ და რომელი არა, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულია ხო ყველა ადამიანის ინდივიდუალური შესაძლებლობები აბსოლუტურად განსხვავებულია და ვერ ვიტყვით, რომ რადგან უსინათლოა რაღაც აი ამ პროგრამაზე, ვთქვათ, ჩვენ ვწყვეტთ, რომ არა ნამდვილად, ვთქვათ, რადგან სმენის დარღვევა აქვს, ვთქვათ, ამ ტიპის პროგრამა მისთვის არა, არა. სწორედ ამიტომ გვაქვს ეს შეთავაზება პრაქტიკული მოსინჯვის, რომ თვითონაც უკეთესად გაერკვეს, ხო? თვითონაც დაინახოს, სად უკეთესად რეალიზდება, თუნდაც მომავალში, ხო? რა უფრო მოწონს და თუნდაც მის შესაძლებლობებში, თუნდაც ეხლა გამიჭირდა რაღაცის გაკეთება, მაგრამ მაინც გარკვეული წარმოდგენა შემექნას, ხო, რომ აი რას უფრო შევძლებ თუნდაც მომავალში და რა უფრო გამო. მაია, ერთიც აი მე მგონი უბრალოდ სრულიად რომ ამოვწუროთ თემა, არ გვიხსენებია და მოდი ისიც ვახსენოთ, რომ იმისათვის, რომ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტს გაუადვილდეს, მასზე მორგებულ სასწავლო პროცესში იყოს ჩართული, გარდა იმ სერვისებისა და მხარდაჭერისა, რომელიც შენ ჩამოთვალე, რასაკვირველია ინდივიდუალური სასწავლო გეგმები იქმნება, არა სტუდენტებისთვის. ვახსენე სწორედ ეგეც ნამდვილად. ერთ-ერთი აი ინკლუზიური განათლების სპეციალისტები, როდესაც ვახსენე, სწორედ ისინი არიან პასუხისმგებელი ძირითადად, რა თქმა უნდა, სასწავლო პროცესის ასისტენტთან ერთად თუ ყავს დაწესებულებას ინდივიდუალური გეგმის შედგენა. და აქვე დავამატებ, ეს ინდივიდუალური გეგმა ზოგჯერ ესეც შიში წევს ხოლმე გარკვეულწილად, რომ რადგან ინდივიდუალური სასწავლო გეგმა მაქვს, ესე იგი დიპლომზე ვერ გავალ, ხო? ანუ ამ ეტაპზე ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში გარკვეული აკომოდაციებიც იყოს ასახული, ანუ სწავლის შედეგის ცვლილება შეიძლება სულაც არ ეხებოდეს ეს გეგმა, ან შეიძლება სწავლის შედეგი იყოს შეცვლილი. თუმცა რა აზრი აქვს, რო რა მიზანს ატარებს ინდივიდუალური გეგმა, რომ სასწავლო პროცესი მაქსიმალურად ამ კონკრეტულ სტუდენტზე მორგებული გავხადოთ და რაღაც შევთავაზოთ მასალა, პირობები და ასე შემდეგ და თუნდაც სწავლის გარკვეული, ასე ვთქვათ, ოდნავ შეცვლილი შედეგებით შეიძლება დაგვჭირდეს, ხო, ზოგ შემთხვევაში, რომ აზრიანი და მიზანმიმართული იყოს მისი სასწავლო პროცესი და მასზე მორგებული. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანმა შეიძლება ინდივიდუალური სასწავლო გეგმით ისწავლა, ის თუ სწავლის, როდესაც შეფასების პროცესი დგება, ხო? სწავლის შედეგების დადასტურების, ის თუ ყველა სწავლის შედეგს დაადასტურებს, რასაკვირველია თვითონ ამ გეგმის არსებობა ამ მხრივ ბარიერს არ წარმოადგენს, ხო? იმიტომ რომ მოდით ესეთი მარტივად გასაგები რო იყოს, ხო? სწავლის შედეგის, ყველა სწავლის შედეგის დადასტურება, რა თქმა უნდა, მაძლევს შესაძლებლობას, რომ მივიღო კვალიფიკაცია, მივიღო კვალიფიკაციის დამადასტურებელი დიპლომი. ასე მივუდგეთ. და გეგმა არის ის, რაც მე ამ სწავლის პროცესს ჩემზე მორგებულს ხდის, ხო? გააჩნია რამდენად არის იქ სწავლის შედეგები შეცვლილი, მაგრამ რა თქმა უნდა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაწესებულებასა და სტუდენტს, მის ოჯახის წევრს შორის, წარმომადგენელს შორის, კანონიერ წარმომადგენელს შორის კარგად იყოს ეს, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ინფორმაცია მასთან მისული სრულყოფილად და კარგად ქონდეს დავეხმაროთ გააზრებაში, ხო, რომ იმიტომ რომ ხშირად ამაზეც შეიძლება გარკვეული წინააღმდეგობა იყოს, რომ არ მინდა გეგმა, იმიტომ რომ ნიშნავს, რომ დიპლომს ვერ მივიღებ, ხო? ხო. ისე რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია და აქ უკვე ჩვენი ინკლუზიური განათლების სპეციალისტების და რა თქმა უნდა ადმინისტრაციის იმედიც გვაქვს, რომ კარგად სწორად მიაწვდიან სტუდენტებს, ოჯახის წევრებს, სტუდენტის ოჯახის წევრებს ამ ინფორმაციას. კი ბატონო, მაია, ესე იგი კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ველოდებით. კი ბატონო, მაპატიეთ, მე მგონი ინტერნეტის პრობლემა იყო 2 მაისიდან 22 აგვისტოს ჩათვლით მიმდინარეობს რეგისტრაცია. ეს დრო გამოიყენონ ამისთვის, ასე ვთქვათ, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აუცილებლად გავაზიარებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან ვებგვერდებს, სადაც ეს ინფორმაცია, რაზეც ვისაუბრეთ, იქნება მოცემული, ასევე რეგისტრაციის ვებგვერდს გავაზიარებთ და სხვა შემთხვევაში შეუძლიათ ასევე მიმართონ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს. კონსულტანტებს მეტი კონსულტაციისთვის და დეტალების დაზუსტებისთვის. და პროფესიული უნარების სააგენტოს, პროფესიული უნარების სააგენტოს Facebook-ის გვერდით შეიძლება მოინახულონ და მოიწერონ ნებისმიერი ესეთი დამატებითი კითხვის არსებობის შემთხვევაში. და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი გავცეთ და მაქსიმალურად დავეხმაროთ. პროფესიული განათლების კარი ღიაა, შემიძლია ვთქვა და არა მარტო დღეს, უკვე 2013 წლიდან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გელოდებით, მიუხედავად იმისა, რომ 22 აგვისტოს ჩათვლით არის, როგორც უკვე აღვნიშნეთ არაერთხელ, რეგისტრაციის პერიოდი, მე მაინც მოგიწოდებთ, რომ თუ გაქვთ შესაძლებლობა, დროულად დარეგისტრირდეთ და არ გადადოთ რეგისტრაცია ბოლო დღისთვის ან ბოლო დღემდე, ხო? და ნუ ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მოგვმართეთ, მიმართეთ დაწესებულებას, მაიამაც უკვე აღნიშნა, რომ მაქსიმალურად ინფორმირებული არჩევანი გააკეთეთ. მადლობა, დიდი მადლობა მაია, დიდი მადლობა ლეკუნა, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მეც, მაია, ლეკუნა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ამ თემას ეს იაშუქებთ და სივრცეს, მშობლის კიბრის სივრცეს უთმობთ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან ბევრი მსმენელი და მაყურებელი გყავთ, რომელიც შეიძლება დაინტერესებული იყოს სწორედ ამ თემითა და საკითხის. და ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ეს ლაივი კიდევ ერთხელ გავიმეოროთ სწორედ აგვისტოს შუა რიცხვებისკენ. აუცილებლად. კარგი, დიდი მადლობა. ნახვამდის, გემშვიდობებით.